მოწამეათო სასცენის ხალხ ქსელოპაში ცხოვრები და ჯერჯი გარეული წარმატების ასოები ორსაქრისტიანის სწავლებას გაეცნო. იგი თავისის მონახულების საროვით უბრუთავა ათენსთან გაემგზავრა და მოინათლა. მშობლების საშინად განაგრძობდნენ ასურის ქრისტიანობაზე მოქცევა. მაშინ ნიდარიძებმა ათენის ხელით მონაზვნა რაღებაცა და უდაბნოს მიუშურას მოღწევა. ქრისტეს მეხრე აგვისტად სამი წერიმოს უგზავნოდა. ბოლოს კი მესამე საუკუნის მეწრულს მშვიდობით შეხვედრა სულიმფალს, ხის ანთუნასთან ერთად მონათლნენ მისი მსახურები ქარისამე და ნოპტე, რომელთაც მოწამეობა დაასრულეს სიცოცხლე. მოწამეობა მიადა იბადა ესპანეთში ქალაქ ბარტონის მახლობლად. მშობლებმა იგი ქრისტეს საწინააღმდეგო და კეთილმსახურებით აღზარდეს. 19 წლის ასაკში თავისი მშობლების სახლში გარემონტებით ცხოვრობდა და სანატორიუმთან ერთად მოძმი წმინდა წერის კითხვა და სასაქმე იყო დაკავებული. იმპერატორების დიოკლეტიანესა და მაქსიმენის მიერ ქრისტიანთა დევნის დროს ქალაქ ბარიტოში მარკვილი და დიაკონი ჩაუდგა მართლმადიდებლების გამოსაშვებად. ეს უნდა გაიგო ევანგელია ღამე ფარულად გავიდა სამხრეთიდან და დილით უკვე გამოჩნდა. Thank you.